Ну, гуахчок, там лозунгит партия халхистуис წარმომადგენლებმა და მოქალაქეებმა თბილისის საკრებულოს თან აქცია перფორმანსი გამართეს. ისინი თბილისში საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაძვირებას საპროტესტებდნენ და დედაქალაქის მერს მოსახლეობისთვის საზიანო გადაწყვეტილებების მიღება შეადანაშაულებდნენ. ანადოლიძემ აქციაზე სიმბოლურად ყულფი მიიტანა და განაცხადა, რომ თბილისის მთავრობა გადასახადების გაზრდით ადამიანებს აღჭობს. პარტია ხალხისთვის ლიდერმა საკრებულოში შესვლა და ქართული ოცნების წარმომადგენლებთან გასაუბრებას სცადა, რისი საშუალებაც მას სამართალდამცველებმა არ მისცეს. თქვენ შეგვიძლიათ დღეს ვაჩუქოთ ალაძეს, ვაჩუქოთ ბიძინა ივანიშვილს, ვაჩუქოთ ქართული ოცნების კორუმპირებულ ლიდერებს. აი ეს სიმბოლო და აი დარჩნენ საქართველოს ისტორიაში ყულფის სიმბოლოთი. ნუ გვახჩო ნახაწლევს ტრანსპორტის ფასის გაორმაგება ყველაფერთან ერთად, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, არის პირდაპირ დაკავშირებული ჩვენი მოსახლეობის მიგუდვასთან. ბაში როდესაც ხელისუფლება იორმაგებს ხელფასებს, პარალელურად აორმაგებს, გადასახადებს გაჭირვებული მოქალაქეების. კახი კალაძე იმის მაგივრად, რომ ზრუნავდეს საკუთარ მოქალაქეებზე, თბილისელებზე, მათ უძვირებს ტარიფებს, გადასახადებს ტრანსპორტზე, გადასახადებს პარკირებაზე, გადასახადებს დასუფთავებაზე და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დააწובה და კიდე უფრო მეტად გაუჭირდება თბილისელებს. როდესაც კალაძე გვეუბნება, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება არის მისთვის პრიორიტეტი, თავშივე გვატყობს, ვინაიდან ჩვენ დღეს ხდება მაგალითი გოჩერდის მეტრო, რომელიც ფაქტობრივად ერთი წელია რაც არ მუშაობს და მეორე ტარიფების ზრდა, რაც დღეს ვფიქრობ, რომ დღევანდელობასთან აბსოლუტურად შეუსა დღევანდელ ხელფასთან აბსოლუტურად შეუსაბამოა.